Nino Meunardiestan ერთად. Ჩვენ აქ ვართ. ღია ეთერში დაგიბრუნდით გადაცემით ჩვენ აქ ვართ, როგორც ყოველთვის საინტერესო სტუმართან ერთად. უსინათლო ადამიანის შეცვლილი ცხოვრება. ილიაუნის ბიბლიოთეკის თანამშრომელი ლევან ყიყიშვილი ჩვენთან ხაზზე. ბატონ ლევან, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა. რადიო იმედის სმენელებს სურიათ საქართველოს და პირველ რიგში მინდა მიულოცო საქართველოს ის უდიდესი გამარჯვება, რაც შუმა ფერფოტის მაგა მოგვიტანა და ეს ერთი და მრავალი ყოფილიყოს ყოველთვის ესე გახარებული და ერთმუშტად შეკრული რაიმე ნახოს ხოლმე. კი ბატონო ლევან, რა თქმა უნდა, უერთდები მილოცვას და ძალიან დიდი მადლობა ბიჭებს ამ ემოციისთვის, ამ სიხარულისთვის და ასევე რაგბის ნაკრებს მინდა გამარჯობა მივულოცო და ზოგადად როდესაც გამარჯობაზე ვსაუბრობ და წარმატებებზე, ამ ყველაფრის უკან ძალიან დიდი შრომა დევს და თქვენ ერთ-ერთი ადამიანი ხართ, მე დავაანონსე ასე უსინათლო ადამიანის შეცვლილი ცხოვრება, რომელმაც თავად შრომით, მონდომებით და საკუთარი თავის რწმენით შეცვალა თავისი ცხოვრება, შეცვალა უკეთესობისკენ და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ დავაანონსე კიდევაც, რომ თქვენ ილიაუნის ბიბლიოთეკის თანამშრომელი ბრძანდებით, ასევე არაერთ პროექტში ხართ ჩართული და აქედან გამომდინარე, შეიცვალა ყველაფერი და თუ როგორ და რანაირად შეიცვალა, რა თქმა უნდა თქვენ ისაუბრებთ, მაგრამ მინდა დავიწყო ილიაუნით, ხო? მაგრამ მანამდე პრინციპში აი ეს პერიოდიც გავიხსენოთ, თქვენ არაერთხელ ყოფილხართ ჩემი ეთერის სტუმარი, თქვენ წარმოშობით საინგილო და მძანდებით და იყო ისეთი, ასე ვთქვათ, გაყინვის პერიოდი, ხო, როდესაც თქვენ ანუ ვერ ებმებოდით აქტივობებში. ასე ვთქვათ, შეიძლება იზოლაციაშიც იყავით და ძალიან ბევრი იბრძოლეთ იმისთვის, რომ აი დღევანდელი ცხოვრება მოგეტანათ თქვენთვის და თქვენ სიკეთეები მოუტანეთ არა მარტო საკუთარ თავს, არამედ რა თქმა უნდა საზოგადოებას. მოდით გავიხსენოთ ძალიან მოკლედ ეს პერიოდი, იმიტომ რომ საეთერო დრო სწრაფად გარბის და შემდეგ უკვე დავიწყოთ ილიაუნით. გისმენთ? კი, ანუ ის ეს პერიოდი ოჩი სპექტრის დამთავრების შემდეგ, ნუ ძალიან ისეთი პერიოდი იყო, ჩაკეტვის პერიოდი. აი ძალიან ისეთი იზოლაციაში ვიყავი რაღაცა და შემდგომ ისევ და ისევ კეკეთილი ადამიანების დახმარებით ჩამოვედი საქართველოში, ვცხოვრობ თბილისში. და ამავდროულად ისევ და ისევ დაიწყო 2022 წლიდან ჩამოვედი ზაფხულში და სექტემბრიდან უკვე არაერთ პროექტში ჩავედი. პირველი იყო და მინდა რომ აღნიშნო, ეს იყო ილიაუნის. კი ბატონო. ბიბლიოთეკა. დიახ. და მინდა მათ ანუ დიდი მადლობა უთხრა ანუ დირექციას, თვითონ ამ ანუ დირექტორსაც და ყველასაც და მათ ჩამწეს ანუ დასაქმებულება ილიაუნის ბიბლიოთეკაში. ეს უკვე მეორე წელია, მეორე კონტრაქტიც გამიფორმე ერთწლიანი და ასევე ვაკეთებთ იქ წიგნების კატალოგებს, ასე ვთქვი, სპეციალური სატირების მქონე ადამიანებისათვის, უსინათლოთათვის, Word-ის და Excel-ის ფაილებში ვაკეთებთ წიგნების კატალოგებს და შემდგომ ეს წიგნები აიწერება და თქვათ ვახარისხებთ ამ წიგნებს. არის ესეთი რაღაცა, რომ ჩვენი ხმოვანი პროგრამა დადასკანირებულ ფაილებს ვერ კითხულობს და ანუ გადამყავს ეს წიგნები ტექსტურ ფორმატში, ასევე ვაკონვერტერებ და ან გადამყავს ქართულიდან კი ბატონო ინგლისურიდან ქართულ ფორმატში. დიახ, კი ბატონო ლევან, და ამის პარალელურად არაერთ პროექტში ხართ ჩართული, როგორც უკვე აღნიშნეთ და მოდი დავიწყოთ უსინათლოთა კულტურის სახლით, ხო? და თქვენ დიდი როლი ითამაშეთ ასევე საპატრიარქოსთან ურთიერთობაში და არაერთი პროექტი ხორციელდება თქვენი ინიციატივით. დიახ. აი წეგნაც აღნიშნე, ანუ ის ეს არაერთი მითქვია, რომ იმ პერიოდში ფიქრის გახსენება აღარ მინდა და დღეს აი მართლა მოტივირებული ვარ და გახარებული ვარ. ანუ მინდა ისე წარმნიშნო, რომ ზუსტად უსინათლოთა კულტურის ცენტრსა და საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამზადისტორის რამდენიმე წლის წინ გაფორმდა ესეთი კონტრაქტი გაცნობითი სტატის. დიახ. და მე და ნანა ბრეკვაძემ კი ბატონო გავაკეთეთ ეს პროექტი და მე ჩავთვალე, რომ მარტო ვერ წაუძლებული ამ
ამ ყველაფერს და ძალიან დია. ნუ დიდი პასუხისგებლობას მოითხოვდა და თხოვე ჩემ მეგობარს და არა ძალიან კარგ ადამიანს და ძალიან კეთილ ადამიანს ქვენთვისაც და ჩემთვისაც ნანაბრებადეს და უსაფრთხო კულტურის ცენტრის PR მენეჯერს, საზოგადოებრივი მოქმედების PR მენეჯერს და ჩვენ დავიწყეთ ესეთი გაცნობიტი საკითხი ისინი და შემდგომ მოხდა ის რომ ჩვენ საპატრიარქოს საზოგადოებრივი მოქმედების სამსახურმა დაკვატიჟა თავისთან ვიქ საპატრიარქოში მოეწყო გაცნობიტი შეხვედრა შემდგომ არაერთი შეხვედრები შედგა უსინათლოთა კულტურის ცენტრში ასევე დაი მოხდა ის რომ ციგნები გაგიხმოვანეს რამდენიმე ქადაგებები აუდიო ციგნები ციგნებიც გაგიხმოვანეს და დღეს ანუ უამრავი პროექტი ხორციელდება მოხდა ისიც რომ მომლოცველობითი ტურტურების შედგა მცხეთაში და ასევე არაერთ ადგილას კი ბატონო. და ამასობაში თქვენ თანამშრომლობთ ახალგაზრდულ მედია კავშირთან და აქაც არაერთ პროექტში არის გასვლითი პროექტები, იღებთ მონაწილეობას. ისე ის იყო რომ იმავე წელსვე ჩემი ჩამოსვლიდან იმავე შემოდგომაზე ჩემი მეგობრის მინდა აუცილებლად აღნიშნო ეს მაგუნდელის თავოსნობით. დია. მან უთხრა რომ ხადია გავაშოს რომ ჩემთვის დაერეკა ანუ ეს რაღაც მოლოდნელი ის იყო და დამიკავშირა ხალბატონი ხადია და მითხრა ახალგაზრდული მედია კავშირიდან მათ და გვინდა რომ კაჭრეთში დაგიყვანოთ ანუ ჩვენ ესეთ პროექტებს ვახორციელებთ შიში მოპირებს ომის ვეტერანებს და ესეთ ჩაკეტილ ადამიანებს ანუ გაგყავს და უამრავ აქტივობებს შევთავთ და კი ბატონო ძალიან გამიხარდა აი მათთან რომ მოხვდი პირველად ეს იყო ჩემთვის ან საოცარი ანუ დღე, იმიტომ რომ რაღაც სუსხას ყარად შევხედე ცხოვრებას. იმიტომ რომ არაერთი ისეთი კეთილი ადამიანი გავიცანი იმ ჯგუფში და ასევე მივიღე მაშინ სპორტულ აქტივობებში და რაღაც შემეძლო თქვა რაღაცებში მონაწილეობა და დღემდე მათთან თანამშრომლობ და არაერთ შარშან ვიყავით ურექში. ანუ 6 დღიანი ბანაკი, ანუ ბანაკი მოეწყო. კი ბატონო. მინდა მათას დიდი მადლობა გადაუხადო. ხალხის ხალხის სამ პროგრამისტებს. ახლა ვერ გამოვტოვებთ პრემია ივერიას, ხო? ბატონ ნუგზარჭი აბერაშვილის მიერ არის დაფუძნებული და ჩემს ეთერშიც არაერთხელ ყოფილა ბატონ ნუგზარი და კონკრეტულად თქვენ ანუ რას აკეთებთ და რით შემოიფარგლება თქვენი მოღვაწეობა პრემია ივერიაში? მინდა გითხრათ რომ შედგა ასევე თვითონ გაცნობიტი ხასიათის ბატონ ნუგზარჭი აბერაშვილთან თვითონ მოვიდა ადამიანი რომელიც სახში და ანუ გამესაუბრა ანუ უამრავი რაღაცა მითხრა ანუ ფაქტიურად ანუ დასაქმნებული ვარ განსაკუთრებულ ჟურნალში და ვაკეთებთ ინტერვიუებს ანუ ცნობილ ადამიანებთან ამას გარდა მან შემოთავაზა ესეთი რაღაცა რომ რამდენი ძალიან დიდი წლებია ატარებს ესეთ რაღაცას პრემია ივერიას კონკურს და მან შემოთავაზა რომ თუ მინდოდა სურვილი თუ მქონდა მაშინ მონაწილეობას მე თავთან და იქ ჩვენ ჩავერთეთ ჟიურის იმაში ანუ ჟიურის წევრი ბრძანდებათ შეფასებინა ნაწარმოებები და განგვეხილა ეს ყველაფერი კი ბატონო წელს ვიყავით ილია ჭავჭავაძის სახსახ მუზეუმში საგურამოში და იქ გავაკეთეთ ამ ნაწარმოებების განხილვა და ასევე წელს ცხაი ხაივის ამ ყოლაფის დაჯილდოება მოხდა და ეჩ ვიყავი თესეუს უნივერსიტეტში. კი ბატონო. ძალიან კმაყოფილი ვარ და იქაც უამრავი კარგი ადამიანი გავიცანი ჟიურის წევრები ვინც იყვნენ და მოგეთ აი რა ვიცი ბევრი ძალიან ბევრი რაღაცებია. ისეთი რომ აი ავტოვანებული ვარ და კი ბატონო, ბატონ ლევანტ, ჩვენ კათრს მიღმაც ეთერს მიღმა არაერთხელ გვისაუბრია და აი თქვენ ხშირად აღინიშნავთ, რომ უპირველეს თქვენი წარმატების, ასე ვთქვათ, წინაპირობა იყო მონდომება, თქვენივე მონდომება, სურვილი და საკუთარი თავის რწმენა. თქვენ საკმაოდ რთული გზა გაიარეთ და ნუ შედეგი სახეზეა და ძალიან ბევრი ადამიანი გვისმენს, ძალიან ბევრი უსინათლო ადამიანი და რას ეტყოდით მათ? ანუ მე იმას აღნიშნავ რომ ზუსტად ეს ჩემი წარმატება მარტო ჩემი მონდომება არ იყო ეს ყოველთვის მინდა აღნიშნო რომ არა სპექტრი კოლეჯის სპექტრი
რომარა ბატონი мама თეტაკიძე. დიახ. მე აი შემიძლია თამამად თქვა, თამამად რომ დღეს უკვე მე თბილისში ვერ ვიქნებოდი. ვერ ჩამოვიდოდი მას, აი მას დიდი მადლობა და არაერთხელ გადამიხდია ისეთ უსინათლოებსაც, რომლებიც ხოლმე ქალაქში ცხოვრობენ და ინდაც რეგიონებში ხოლმე ქალაქში ზოგადად ადვილია, მაგრამ აი ვინც თქვათ ისეთ აი ჩაკეტილი მასში ცხოვრობს, ურჩევდი რომ უფრო იაქტიუროს. დიახ. მე მომინდომოს და ბევრ წარმატებებს ვუსურვი. ანუ თავი და თავი თქვენი წარმატების მონდომება, ხო თქვენივე მონდომება? კი, ჩემი მონდომება და ბევრი ისეთი კეთილი ადამიანებისაც. რაღაც მოძრების და გინდათ აი თავი რა დავნიშნე. რომ არა კოლეჯის სპექტრი. დიახ. ეს მე საერთოდ თბილისში არ ვიქნებოდი. კი ბატონო. და აქ მაგრამ არ მოხდებოდა ისე იქვითნებოდი ჩაკეტილ სივრცეში, იზოლაციაში. დიახ, და ალბათ ფსიქოლოგიური ფაქტორიც არის, არაერთხელ გვისაუბრე ამ სხვადასხვა გადაცემებში, სხვადასხვა სტუმრებთან ერთად, რომ როდესაც ადამიანი მონდომებულია, გარშემო ყოფებსაც ძალიან დიდი სურვილი უჩნდებათ თანადგომის და მხარდაჭერის. ა ბატონ ლევანდა, აი იმდენ აქტიობაში ხართ ჩართული, ნუ ძირითადი სამუშაო არის ილიაუნის ბიბლიოთეკა. მაინც როგორ ასწრებთ ამ ყველაფერს? გასაკვირვია ხო იქიდან გამომდინარე, გასაკვირვი იმიტომ კი არა, რომ შეშმოპირი ხართ და უსინათლო ადამიანი, ზოგადად რთულია ნებისმიერი ადამიანისთვის, აი ესე პარალელურ რეჟიმში ეს ყველაფერი აკეთო. რას გაძლევთ, რა გაძლევთ სტიმულს? სტიმულს თუნდაც ის მაძლევს, რომ აი ისევ და ისევ ვიძახი, აი თბილისში რო ვარ, გინდათ სახშიც რომ ვიჯდედა, ანუ სახლიდანაც ვაკეთო რაღაც საქმე, აი ამ ამაშიც ანუ დიდი სტიმული მეძლევა. ასევე მინდა გითხრათ, რომ ცადე და ვაპირებ ინგლისური უცხოენი შესწავლას. კი ბატონო. ძალიან მინდა ეს ყველაფერი, მაგრამ აი უსინათლოსთვის ეს ყველაფერი ცოტა რთულია. მე მაგრამ მაინც შევეცდები, რომ ეს ყველაფერი გავაკეთო და ამავდროულად მე ყველაფერს უთავსებ დროს. ასე ვთქვათ, ტიგნის კითხვასაც, მუშაობასაც, ანუ იქ საერთოდ აი ადამიანი ისეთ იზოლაციაში იყავი. იქ გინდა თან რაღაც საქმის კეთება უფრო აი სტიმულს არ მადლებდა. რაც არ უნდა მეკეთებინა. ვამობდი რომ რისთვის? მაინც იქ არაფერი არ გამომადგა. აქ როდესაც ვარ, აი ნებისმიერი საქმე უფრო ისეთ სტიმულს მადლებს, რომ უფრო მეტი მოვინდომ, მეტი გავაკეთო. ნამდვილად გარემო ფაქტორების განსაზღვრელია მონდომების და წარმატების. ამ ყველაფერს რაღაცა მოყვება. აი ყოველ დღე რაღაც დილას რო ვიღვიძებ. დიახ. ჩემი ის არის ესეთი, რომ ყოველთვის ადამიანი ერთნაირ გონებას არ არის, მაგრამ აი დილა ისე იწყება, რომ აი დღეს გეგმავ რა გავაკეთო, ანუ ვის დაუკავშირდე, ვინ გავიცნო, ვის მივწერო, ჩემს შესახებ შევატყობინო. ადამიანი როდესაც ანუ ადამიანი ამ ყოველთვის ატყობინებ, აი სხვებს ჩემს შესახებ უყვები, ეს აუცილებლად შედეგს მოიტანს. და როდესაც ადამიანი ჩაკეტილი ხარ და ჩემს შესახებ არავინ არ იცის, შენთან არავინ არ მოვა და არ გეტყვის, აი მოდი დადასაქმო ან რაღაცა და ასევე ვარ უსინათლოთა კავშირის წევრი. დიახ. დიახ. კი ბატონო, და ჩვენი გადაცემის დასასრულს რა თქმა უნდა სამომავლო გეგმებზე უნდა შეგეკითხოთ, ზუსტად ვიცი რომ არ გაჩერდებით და რას აპირებთ უახლოეს მომავალში. Ну, აი ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ჯერჯერობით აი კარგია რომ ანუ ეს სამსახური მაქვს. სამსახურები და თანამშრომლები ილიაუნის ბიბლიოთეკასთან ჯერჯერობით მაქვს საქმე და აი მომავალ გეგმე, ანუ მომავალში გეგმავ რომ დავრჩე აქ ნიში ვიცხოვრო. აჰა. და დანარჩენი მეტისნება არ არის დანარჩენი ნახე. და როგორ იქნება რომ რამეს ხომ არ დაამატებდით? მინდა ასევე ვიყავი აი უსინათლოთა კავშირში, უამრავი აქტივობებია. ასევე მინდა აი კონცერტებზეც დავდივარ. ალბათ ონანასთან ერთად და აი უამრავ ადამიანს ვიცნობ, მინდა ჩვენ სპორტსმენებს. პარასპორტსმენებს, კი ბატონო. სპორტსმენებს მე მინდა ესეთი გამარჯვება მიულოცოთ. ამათაც გვესახელებინოს ყოველთვის როგორც ჩვენ მანაკრებმა. კი ბატონო. გვესახელეს და ყველას მოვიკითხავ აქედან. კი ბატონო.
იახ. კი ბატონო, და აი პარასპორტსმენები ახსენეთ და მათი შრომამ და საკუთარი თავის რწმენამ, რა თქმა უნდა, ამხელა შედეგები ანახა და ყველას მოვიკითხავთ დიდი სიყვარულით და ალბათ მაინც ჩვენი გადაცემის, ასე ვთქვა, შემაჯამებელი ის იქნება, რომ თავარია მონდომება, თავარია მონდომება, საკუთარი თავის რწმენა და ყველა გზახსნილია და რა თქმა უნდა, ყოველთვის შემდეგ ადამიანებს უჩთებათ თანადგომის, დახმარების სურვილი და ალბათ ყველა ერთად რა თქმა უნდა შედეგს დავდებთ. ბატონ ლევან, მე მინდა თქვენ გისურვოთ წარმატებები, ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. დიდი მადლობა თქვენ. დიახ და იმეც ვიტოვებ უკვე ალბათ ახალ სეზონზე გვეწოვით სტუდიაში. კი ბატონო, უღმე სიმადლობა, დიდი მადლობა თქვენს და რადიო იმედის მსმენელებს. წარმატებებს გისურვებთ. ჩემი სტუმარი იყო ილეონის ბიბლიოთეკის თანამშრომელი ლევან ყიყიშვილი. წარმატებები ყველას. რადიო იმედის დღის არხი აგრძელებს მაუწყებლობას. ეს იყო გადაცემა ჩვენ აქვეყნეთ.